დაამაღლდა ზეცად და მჯდომარეას მარჯვენით მამისა. წმინდა სახარება გვაუწყებს მაცხოვრის მიერ განვლილ გზას აღდგომიდან 40 დღის განმავლობაში. უფალი იესო ქრისტე ეცხადება თავის მოწაფეებს და ასწავლის სასუფევლის საიდუმლოებებს, განამტკიცებს მათ სარწმუნოებაში. მე 40 დღეს გამოეცხადა ერთად შეკრებილ მოციქულებს და გამოიყვანა ისინი ბეთანიის მიმართულებით ელეონის მთაზე, რომელიც იერუსალიმის აღმოსავლეთით მდებარეობს. ეს მთა გაცილებით მაღალია მორიას მთაზე, სადაც ვრცელი ეზო და იერუსალიმის ტაძარი იყო აგებული. სიახლოვეს ელეონზე მაღალი მთა არ არის. უფლის ზეცა დამაღლების ადგილზე უფრო ღია, დიდებული და მაღალი ადგილი მთელ იუდეაში სხვაგან არსად გვხვდება. სწორედ აქედან მოხდა მაცხოვრის ამაღლება მოციქულების კურთხევის ჟამს. დამჯდომარეას მარჯვენით მამისა. წმინდა იოანე დამასკელი ამასთან დაკავშირებით წერს: ვამბობთ, რომ ქრისტე სხეულებრივად დაჯდა ღვთისა და მამის მარჯვნივ. მაგრამ მამის მარჯვენა მხარე ადგილის მიხედვით არ ითქმის, რადგან ვინც გარეშე უწერელია, როგორ ექნება მას მარჯვენა მხარე ადგილის მიხედვით? მამის მარჯვენა მხარედ ვამბობთ ღმრთეების დიდებასა და პატივს, რაშიც საუკუნეთა უწინარეს გიეს ძე ღვთისა, როგორც ღმერთი და თანაარსი მამისა, რამაც უკანასკნელ ჟამს ხორცი შეისხადა, სხეულებრივად დაჯდა იქ, რადგან თანა იდიდება მისი ხორციც და მასთან ერთად თაყვანის იცემა იგი ერთი თაყვანის სემით მთელი ქმნილების მიერ. წმინდა პავლე მოციქული რომელთა მიმართ ეპისტოლეში ამბობს: ნათქვამთაგან უმთავრესი ეს არის, ისეთი მღვდელმთავარი ყავს, რომელიც დაჯდა ზეცას დიდების საყდრის მარჯვნივ. როდესაც იმპერატორი თანამართველს ირჩევდა, მაშინ განსაკუთრებული რიტუალი ტარდებოდა. სასახლის დარბაზში ორ ტახტს დგამდნენ. ერთზე ჯდებოდა იმპერატორი, მეორეზე მარჯვენა მხარეს თანამმართველი. მარჯვნივ ჯდომა იმპერატორის მსგავსად ღირსებასა და ძალაუფლებას ნიშნავდა. ამაღლდა ღმერთი ღაღადებითა და უფალი ხმითა საყვირისათა, კითხულობთ ფსალმუნში. ქრისტე მამაღლებით ადამიანის ბუნება ზეცად აღიყვანა, მაცხოვარში ადამიანის ბუნება განიღბრთო და ყველა ადამიანს საშუალება მისცა ზეცად ასვლისა და სამარაჯამოდ უფალთან მკვიდრობისა. ყველა ჩვენგან შეუძლია ღვთის მადლით მიღწევა ღმერთშემოსილებისა, მადლმოსილებისა, ნათელმოსილებისა. ყველა ჩვენგანს მიეცა საშუალება ჩვენივე ნებით მივიღოთ ღვთის ეს საჩუქარი. წმინდა იოანე ღვთისმეტყველის გამოცხადებაში ვკითხულობთ: აჰა, კართან ვდგავარ და ვაკაკუნებ, თუ ვინმე გაიგებს ჩემს ხმას და კარს გამიღებს, შევალ მისას და მასთან ჭამ პურს, ხოლო ის ჩემთან. მძლეველს ჩემს გვერდით დავსვამ ტახტზე, როგორც დავოდძლიე, და მამის ჩემის გვერდით დავჯექი მის ტახტზე.